მოგესალმებით ზურფასო ტელემაყურებლებო. დღეს ისე ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას ქართული გენია როგორც გამფენილი, რომელიც არის ბატონი გელოდი ფოცხიშვილის საავტორო გადაცემა. მე მისი წამყვანი, მე მგონი დროებითან სანამ გამოჯამრთელდება ბატონი გელოდი, მე წავიყვან ამ გადაცემებს. დღეს ვყავს მეტად საინტერესო, ძალიან ნიჭიერი, უსაზღვრო შეყვარებული ქართულ კულტურაზე, სიმღერაზე, ფოლკლორზე, ცეკვაზე. მისი ოჯახი ესე მთლიანად ემსახურება ქართულ ხელოვნებას. შემდგომ ვილაპარაკებ მის ოჯახზეც, მასზეც და ყველა იმ წარმატებებზე, რაც ამ ადამიანმა მიაღწია. და ერთი სიტყვით, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის Ანზორ ერქომეიშვილის სახელობის საქართველოს ხალხური სიმღერის ანსამ სახელმწიფო, უკვე სახელმწიფო ანსამ მართვეს სამხატვრო ხელმძღვანელი მიშო ჯავახიშვილი, ჩემი მეგობარი, მისი მამა გელოდის მეგობარი და ესეთი დიდი საყვარელი ადამიანი. მიშო, გამარჯობა, როგორ ახარ? მიხარია, ეს მიხარია თქვენთან, მიხარია თქვენთან უფნა. Da, madruga muzulist. Ხო, რაც შევძელით, აი ესეთი გადაცემა გვაქვს ბატონმა გელოდიმ გააკეთა. Პატარა ექსკურს ვაკეთებთ ფოლკლორზე, ქართულ ქორეოგრაფიაზე, ქართულ სიმღერაზე. Რამე თუ ცეკვა და სიმღერა, ანუ ცეკვა სიმღერის გარეშე ქართული არ არსებობს და ქართული მუსიკის გარეშე არ არსებობს. ისევე როგორც ხა შეიძლება სიმღერით იმღეროთ ცეკვის გარეშე და კიდევ უფრო მეტი პოლიფონია შექმნათ, მაგრამ ნუ რაც შეეხება მოძრაობას მუსიკის გარეშე არ არსებობს, მიშო. და ჯერ ეს ერთი ძალიან ბევრი წარმატებები გაქვს, უკვე მოიპოვე ძალიან ბევრი ახალი ამბები გაქვს, რომელიც მოყევი არაერთხელ სხვადასხვა ტელევიზიებში, მაგრამ ეს ჩვენი გადაცემა უშუალოდ ემსახურება აი ამ რა გარკვეულ სეგმენტს, იმ ადამიანებს ინტერნეტშიც, ისე როგორც ტელევიზია არხებში, არხზე გადის და შეუძლიათ ნახონ. და რა ვიცი, ერთი ადამიანით მეტი თუ ნახავს შენს წარმატებას, იქნება კაი.
მიშო მითხარი რა ხდება ბაბაჯერ შენ ცხოვრებაში მე ვიცი ბავშვობიდან ვიცი შენს მამას ვიცნობ თენგიზ ძალიან დიდი სიყვარულით მივესალმები აქედან დამაბარეს თან და მითხრა რომ გელოდიმ რომ აუცილებლად ძალიან დიდი სიყვარულით მოიკითხეს დიდი ხელოვანი და დიდი ხელოვანი ოჯახის შვილი ეს მაგობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის მე მინდა განსაკუთრებულად მადლობა უთხრა მამას რატომ გელოდის იმიტომ რომ ადამიანმა აი ამ მიმართულებაში შექმნა თავისი ისტორია. ეს ისტორია გრძელდება და ეს არ არის მხოლოდ თქვენი ოჯახის ისტორია, მამას ცხოვრება, ეს არის ეროვნული, ასე ვთქვათ, საქმე, რომელიც თაობებს მიყვება. ამიტომ ბატონ გელუდის მე მინდა უღრესი მადლობა გითხრა, თქვენ მადლობა გითხრა. აი ამ შრომისთვის, რომელიც ფასდება უკვე თაობებში. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თავის თავად შენ კი იცი, რომ ეს არის უანგარო შრომა ჩვენს ქვეყანაში. და შემდგომ კიდევ ვისაუბრებ და მე ვფიქრობ დღეს მითხრა, რომ არ გავაკეთოთ ჩემზე გადაცემა, მითხრა შენზე გავაკეთოთ გადაცემა ერთი ვრცელი და ყველა მისი მეგობარი იტყვის ორ სიტყვას, კარგსაც და ცუცსაც. არაუშავ, ცუდს გარეშე ვერ ვიცხოვრეთ. და ამ ადამიანმა მართლა უანგაროთ შესწირა თავისი თავი და რაც თავარია შეგვწირა ხარკაც ჩვენც, მეც, ჩემი ძმა, ჩემი შვილი, ჩემი მეუღლე, ესე იგი ჩემი ძმისშვილი, ყველა ვართ ამ საქმიანობაში ჩართული, მაგრამ დღეს ამაზე სასაუბროთ არა ვართ, მიშო, შენს წარმატებებზე, წინსვლაზე, შენს ფოლკლორულ აი ამ დიდ ტაიფუნზე, ესე ვთქვათ. და მითხარი რა ხდება, როგორ არის, როგორ წამოვიდა ეს ყველაფერი გარდა იმისა, მე მინდა მაყურებელს აუხსნა ბოდიშვილი, მიშო არის ძალიან მაგარი მომღერალი, როგორც ფოლკლორის მომღერალი და ასევე არის ანსამბლ რუსთავის წევრი, ხო? ხო, მართალი ვარ და მისი დაკარგვა არ შეიძლება და ბატონ ანზორ ერქომაიშვილის ათ განსვენებული ხსოვნა იყოს დიდი მოსიყვარული, ანუ იმ ადამიანს ძალიან უყვარდა მიშე, იმიტომ რომ ესეც დიდ დავალებებს ალბათ არც განგება არ მოგცემდა და არც ბატონი ანზორი, იმიტომ რომ ის იყო დიდი პროფესიონალი. მე მორჩები ახლა შენ ქებას და გადავიდე საქმეზეა. ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემთვის, მე ამას არ უყურებ როგორც რაღაც განსაკუთრებულ ამბავს. ამ ყველაფერს უყურებ როგორც უდიდეს პასუხის ფერულობას. თავის თავად. რა თქმა უნდა, ეს განსაკუთრებულ ამბავს აქვს, იმიტომ რომ როდესაც შენ გაიზრდები ასე მართვეში, ასე ბიჭებში და შემდეგ გადის დრო და აფასებ ამ ანსამბლმა და ამ ანსამბლის თაობებმა რა ქმნის. ეს არის ქართული ხალხური სიმღერის შესრულების ტრადიციის გადარჩენა. და როცა ხარ ერთ-ერთი შენი მეგობრების გვერდით, როცა აი ამ ყველაფერს ემსახურები და თან განსაკუთრებით საინტერესო როცა ბავშვობაში ამ ყველაფერს აკეთებ და თან ვერ იაზრებ ამ ეს რა არის. გადის წლები და შემდეგ უკვე ხდები საქართველოს სახე ანსამბლთან ერთად წარადგენ მსოფლიოში ქართულ კულტურას და აქ უკვე იაზრებ, რომ შენ არ გაქვს უფლება ამ ყველაფერს რაღაც პირადული ინტერესის გამო მიუძღვი და ასე შემდეგ. და როცა უკვე მოდის ის დიდი წარმატება, რომელიც ამ წუთას მე შემიძლია ვთქვა, ეს არის ანსამბლ მართვის სახელმწიფო სტატუსით აღვანა და ანსამბლის სხვა დონეზე უკვე მომავალი, ეს უკვე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, წარმატება და ამ დიდი ადამიანის, ანზორ ერქომაიშვილის ყოველდღიური საქმის დაფასება. გაგრძელება და უფრო სწორად სიცოცხლის გაგრძელება. მიშო, ძალიან კარგად შეეხე სახელმწიფო სტატუსს და მე ძალიან მომწონს და გამიხარდა იმ თავითვე, როდესაც გავიგე ჩვენ პატარა გადაკვეთა გქონდა ერთმანეთთან და მაშინ კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ და ჩემში ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურე ეს გითხარი ტელეფონშიც და ისედაც ცხოვრების ბოლომდე გეტყვი. მიშო, მე მინდა რომ
რომ მკითხო ერთი ესეთი რამე და არის ძალიან კარგი და ის რომ აი სახელმწიფო პლაცდარმი ჩვენს ქვეყანაში რთულია აკეთო პროფესიონალური ხელოვნება თუ არ იქნება გარკვეულწილად თუ ჩვენთან არ არის ის დიდი ტრადიცია რომ ჩვენთან არსებობდნენ დღეს დღეისობით ისეთი მეცენატები რომლებიც თავის თავზე აიღებენ ამ ყველაფერს მე მეცენატებში გულისხმობ არა იმ ადამიანებს რომელიც ფიქრობს რომ ამაში კომერცია დაინახოს რასაკვირველია კომერცია უნდა დაინახო რაღაცა დოზით მაგრამ მეცენატობა ეს ცოტა რთული საქმიანობა არის მე შორს წამიყვანს თუ როგორ ხდება ამსტერდამში სადაც ჩემი შვილიც ეკვავს და როგორ აფინანსებენ და მართლა მეცენატურ ქმედებას ჩადიან ის დიდი ბიზნესმენები და მოდიან ნახულობენ შემდგომ ერთ წარმოდგენას მხოლოდ სპონსორებისთვის სპონსორები დავარქვათ პირობითად და შემდეგ უტოვებენ ხალხს და არის მათი დიდი წვლილი და მე მინდა ვთქვა დიდი წვლილი სახელმწიფოსი მე არ შემიძლია იცით რა ჩვენ დაგჩემდა ერთი რამე რომ თუ რაღაც არის რაღაც არ მოგწონს ეს არის ცუდი ან ის ადამიანი არის ცუდი მე არ შემიძლია არ აღნიშნო ქალბატონი თეა ცოლუკიანის ხვაწლი იცით რა შემდგომარეობს შეიძლება ჩვენ ყველამ ქვეცნობიერად ვიცოდეთ რომ რაღაც ვიღაცას ღვაწლი მიუძღვის რაღაცაში მაგრამ ის რომ მან სწორად დაინახა ეს ყველაფერი აი სწორად მე მინდა ეს ინტერპრეტაცია გავაკეთო ეს არის მთავარი და მოგცათ პროფესიონალურ წახნა აი პროფესიონალურ გზაზე დააყენა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი და შენც დამეთანხმები და მე შეგიძლია განავრცო რომ ძალიან ძნელია აკეთო პროფესიონალურად საქმე ჩვენაი ქვეყანაში, ცუდი ქვეყანა კი არ გვაქვს. უბრალოდ პატარა ქვეყანა არის და აკეთო პროფესიონალური ხელოვნება ენთუზიაზმით. და ამისთვის ძამართლა ძალიან აი გულწრფელი მადლობა მინდა უთხრა და თუ ესე დაინახავს ისტორიულ კომპანიას ისტორიულ იმ ხელოვან ადამიანებს ვინც ისტორია შექმნა მე ვიცი რომ უფრო დიდ საფეხურზე აიყვანს ქართულ ხელოვნებას და რა შეგმატათ აი ამ ყველაფერმა მიშენ დაუბრუნდები იმ ნაწილს, როცა მეცენატობაზეა საუბარი, ყველამ კარგად ვიცით, რომ ადამიანები მილიონერები ვერ გახდებიან. თავის ინვალიდს, ქორეოგრაფის და ასე შემდეგ. მაგრამ აი ის შეგნება, როცა შენ ამ შემთხვევაში გაქვს რაღაც შესაძლებლობა და ხარ ქართველი, აკეთებ ქართულ საქმეს. ეს შენი ბიზნესი ამ შემთხვევაში შეიძლება ფართოდ იყოს დაკავშირებული კულტურასთან და ასე შემდეგ. საერთოდ სხვა მიმართულებით იყო მეწარმეობა ყოველთვის. მაგრამ ხედავ ქვეყანას, ეს არის საქართველო, რომელსაც განსაკუთრებულად აქვს მოცემულობა რა? ეს არის კულტურა თავის მიმართულებებით, რომელიც მსოფლიოში არ გხვდება, ანუ რას გულისხმობ? ქართული მრავალხმიანობის დარი მსოფლიოში არ არის. ვერავინ ვერ გვეტყვის ჩვენ რომ ქართული მრავალხმიანობის და ქართული ხალხური სიმღერის მოცემულობა სადღაც არის, ასე ვთქვათ, მეორდება კიდევ. სხვაგანაც არის მრავალხმიანობა აფრიკაში, საუკუნეების ანუ სოფლიო დიდი კულტურის ენციკლოპედიაში არის ოქროს ასოებით ქორეოგრაფია, თავისთავად, მაგრამ ქართული ხასიათი ქართული აი შეუპოვარი მიდგომა. ხორმე რო ავიღოთ, ეს ხო ტრადიციაა, ალბათ შემდეგ მოცემული კი არა. ეს მოდის საუკუნეებიდან. თავისთავად ეს ჩადებული ბრძოლის ელემენტები, ნანადირების ასე ვთქვათ, მოსანადირებელი ცხოველის კონკრეტული ამბავი, სადაც ხდება გაცნობა. ანუ ეს არის ძალიან ადრეული ამბავი. ისე როგორც მრავალხმიანობა ქართული ხალხური სიმღერა ჩვენ წელთან რიცხვამდე მე საუკუნეებიდან ვიგებთ რომ მანასტომები ბერძენ ისტორიკოსი ქსენოფონტე ამბობს მანასტომების ამბავს ყובה და იქ ამბობს რომ
Ai am mizaze, s-ar zahăr ce un tot. Am mizaze, adamienebi, mreluden, hierul, singreleps, tsuravdenin, vas, anuhuinos, anuhuinos, tirtoba, sabudzulul, dros, tsuvlin, abidževit, neabidževnin, concretul, misniske. Anuhuinos, nu știu, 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 cecuis elementebi, cecuis iletebi, aris soanul singurazeshemdegi, vom daro ulapanoko. Es aris soanul folklor. Kartveli katsis qopis natseli. Es aris ugelo dagodebuli. Es aris qovel dghiul, dreski chven traktorit vamushavobt, mitsasro. Kho, magra nu vamgerit khanashi da elisas vamgerit tqidan morobis gamo tanis dros, magra es indenat kartveli katsis siskhshia shroma. Suprisesi, se dă scuvela perii gribeba, sangoviaroc, da, sa siharuloc, scuvela perii acarit, ta mugrili. Amitom, es aris iseti, ram cartolelistui, se dă adamieni, rumeliți, racu prodrugadis, da, heda vrum, se dă scinde pulicea doma, pilda pe loit, cu scho, și un trăvoși, magram are imitat vrum, am bolă pe mașini moxes. Şi un cricanas Cuela persa este venit în cartuli cultura, igos, moținavi atribastat. Când s-a potrivit sa cartulă și poți pula lui. Am uitat, merda, neurenumetic. Ovel twist, vangul de ce mi-a gurat în acest rom. Sa cartulus, vicepremieri, sa helepsta guaru sa rombos. Ovel twist unde igos a sebe culturis ministri. Ta uistă. Intorom, ezaris, pirveli, rats, am cuevanas, sa helps caut cons. Am cultura smucoiva, huinis culturați, vastan tirtovis culturați, hezekot, nicas smuc, nicas smuc medevis, aide na cemdec, șun migelit, ciusta, se șemdec, anu, esaris, ceace urat, mibmuli, hoiva peri, romelit, sakartuelos, covotuis, calutcoms, sahit. Da, ciueni mecenate, virat, mișo meha, ceamua caliba, esari, ceule privi. Titkos ceulebriuat unda moxtes, ceuns cuqanashi da albat mi ar uitse kha artsert cuqanas ar miwaqeneb zians da tsuns, magram chvens samezobloshi aketanavigot rom kondet mzgavsi brilianti rats aris kartuli folklori, kartuli simghera da Cartuli განსხვავებული coreografia, caucasiuri coreografia, care ai mesul, veți inaugura de bine, este cineva, ceeni producere bine, schvisi producere bine, este cineva, anuțhoici, dar caucasiuri, ceeni simhera, da, cecova, es araris, saerto, caucasiuri, simhera, da, cecova, es aris. Cartul simgera da cecoa. Igi o sfântul magalitea duduk zără, omelul sa-ți... Ho, ho, nu i genept. I genept. Sa cartul și gav, mă se ducat, sa cartul și gav cele lui sa gravăbi. Mă gram, im duduk să cartul i jocul ucra. Suscoa naibat. Suscoa bgerit. Es sa gravi, sa aris tavi dămbolunde, tavi ceasut cuit, amusut cuit cartul. Amitom, am ascult de ce nu știu lucrul ăsta. Mă gândesc că o să ne cala curpul cu orice modalitate. Muzica nu ne-a zis și osa. Ta uista la și șejahe bahteba. Da, am hela culturi. Ho, sunt hebi azerbaijanele, bi ruse, bi ucrainele, bi belțene, bi iranele, bi de ase și de cala. Și am o problemă de 300 scholove. Tbilish. Te-am mai lăsat proiecte, am venit în Tbilish, se pot pilis ulie zoebi. Să ne zis halfi igrive cu lada, rog, ram, hela si parule, ipade de la homi. Ma gram ce mă mezuble, mă zubger, vor ga ige serti ram. Ro intro in deli sa cartolo, dat pilis si, ga sa potrebuit, iho, habi.
მთელი კავკასიის და აქ იყო მთელი კულტურული შენაერთი, ეს იქნებოდა ქართველების, ებრაელების, სომხების, აზერბაიჯანელების, თურქების, არაბების თუ ეს იყო ის კულტურული, მოდი ესე ვიტყვი, ის სვეცკი ქალაქი, ბოდიშ ვიხთი ამ ჟარგონისთვის, სადაც იკრიბებ, სადაც აი აქ ჩამოყალიბდა ის პოლიფონია, ის ქალაქური სიმღერა, ის ქალაქური ინტონაცია, ის ქალაქური კუთხურობა და ის მრავალ, ესე იგი, მრავალ ნაციონალური საზოგადოება შეირთეს ქართველმა, სომეხი, აზერბაიჯანი აირია, მაგრამ ეს ცუდი ამაში არაფერი არ არის, მაგრამ აი ის მთა, ის ჰაერი, ის ატმოსფერო ქმნის ამ ყველაფერს და აი დავა იმაზე, რომ ვისია ეს არის, კი ვართ, მაგრამ ეს ყველაფერი ისევე როგორც მოცარტის დროს იყო ძალიან დიდი და ესეთი კულტურული ქალაქი ვენა ავსტრიაში, სადაც მართლა მიმდევრობის საზოგადოება მოდიოდა, როგორც მუსიკალური, ინსტრუმენტალური, კომპოზიტორები და სასიმღერო, ასევე იყო თბილისი იმ კავკასიაში და იმ აზიურ ცოტა ნახევარში. ხო და ყველას ესე უკვირს. ეხლა რაც თავარია შე რაც თქვი მიშო, აი ეს ყველაფერი საწნახელი იქ სვანეთში მორების გამოტანის დროს მღეროდნენ და ეს ყველაფერი აერთიანებს ერთ აზრთან მიყავს ეს ყველაფერი. ეს არის სიყვარული. ეს არის შენი ქვეყნის სიყვარული, შენი ყოფითობის სიყვარული. აბა რა გვალაპარაკებს სადღეგრძელოებს ამდენს, თუ ჩვენ ერთმანეთი არ გვიყვარს, ჩვენ შეგვიძლია რომ ავიღოთ ყანცით კი არ დავლიოთ და შევსვათ და შემდეგ ჩაკრულო კი არ მიმღეროთ ან რამე. არა, სიყვარული დავკარგოთ და უბრალოდ დავლიოთ და ჩვენს გულშივე მოვიკლა ქართველი კაცი თავის გულში, არაფერ ქართველი ადამიანი ზუსტად აი ამ ყოფითობაში ქმნიდა დიდ ხელოვნებას და აი ეს მეცენატები, ვინც არიან და ვინც უყურებენ ამ ყველაფერს და მოსწონთ, აი ჯიგარი არ უნდა დაკარგონ, სიყვარული იმისი, რომ აი ეს კიდევ გასაერთიანებელი გაერთიანონ. მაგრამ სადაც სახელმწიფო დღეს მეტნაკლებად დგება იმ საფეხურებზე, დგება ფეხებზე, მყარ ფეხებზე და უნდა დადგეს თავისთავად, რა ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორი კრიტიკა, როგორც ხელოვნებაში, ასევე პოლიტიკაში, ასევე ყველა სფეროში და კარგია ის, რაც კარგია, უნდა ითქვას, რომ ეს არის კარგი. აუცილებელია, ეს არის აუცილებელი. დღეს სამყაროდ ეს ვერ ხდება ხოლმე, ამიტომ თუ რაღაცას გადაგვიხვევს შემოქმედი, იქ მოდის უარყოფითი თავისთავადია, კრიტიკა არნიშნავს უარყოფით საკითხში. შენ რაღაცას ისეც აკეთებ, რომელიც ამ ნაწილში იმსახურებს აზრს, ის ჯანსაღი აზრი, რაღაცა აზრსი, ყველას თავისი აზრი აქვს, ყველა თავისებურად უყურებს. ამ ყველაფერს მოусმინოთ და შემდეგ ჩვენ ნახოთ, ან განვაგზოთ ისევ ის ეკეთება, როგორც ჩვენი საქმისთვის და საერთო საქმისთვის არის ამ შემთხვევაში უკეთესი ეროვნულ ყაიდაზე დაყრდნობით, თუ არა და ასე შემდეგ. ამიტომ არის, რომ ზუსტად სახელმწიფო დღეს უნდა დააყენოს კულტურა წინა პლანზე. თავზეთ ჩვენ წინ წავალთ. ამით ჩვენი ყველა სფერო წინ წავალთ, იმიტომ რომ მე რო დღეს მიუყვები ხოლმე, ვიდიო დასავლეთში, აი სამეგრელოში მაგალითად, ან გურიაში გაივლი რაიონის ცენტრებს, სოფლის კლუბის ცენტრებს, ასე ვთქვათ, ცენტრალური ადგილი და ყველაზე ასე მწყდება გული. დაინახავ ძველ შენობას, რომელიც არის გაურემონტებელი, დამტრეული შუშები, სახურავი გადმობრეცილი. ეს შენობა რომ მიითხოს, რა არის? ძველი კულტურის სახლი, გიგოდები. ხო, ну რაც კიდე ის და არა. რატომ? რატომ უნდა იყოს ასე? როცა შეიძლება რომ იმ მომენტში სახელმწიფოსთვის მცირე თანხით ის გაკეთდეს და იქ აღდგეს სიმღერის, ცეკვის, სახვითი და გამოყენებით ხელოვნების, მე მესმის, რომ ახალგაზრდობა დღეს თბილისში მოდის. ეს არის ძალიან რთული მომენტი.
იმიტომ რომ ფაქტიურად ახალგაზრდობა სოფლად რაიონში ვერ აკეთებს საქმეს, იმიტომ რომ ყველაფრი ცენტრალიზება ხდება თბილისში. ამის თარგავს კოსმოპოლიტენი გახდებს. ამიტომ ის ბაბუა, რომელიც ნადურს მღეროდა ან სიმინს რო შეჩავდა კონკრეტულ სიმღერას ასრულებდა, ეს უკვე დაიკარგა იმ ოჯახში. Ის ბაბუა წავიდა, ჩვენ კი ვიცით რომ ეს ასე ხდებოდა, მაგრამ ტრადიცია ოჯახში აღარ არის. დავის თავით. ამიტომ მოვიდა თბილისში, თბილისმა მიიღო ეს ყველაფერი, მიიღო ანსამბლმა მართვენ, ანსამბლმა ბიჭებმა, მზრევარმა და ეს ყველაფერი სხვადასხვა ანსამბლებმა, როგორც ცეკვამ ასევე სიმღერამ და სხვა მიმართულებებმა გაითავისეს და ღმერთმა დაიბარო, რომ ეს სამუზეუმო ექსპონატად დარჩეს და მხოლოდ სცენაზე გამოსატანად ვაქციოთ ჩვენ ამ შემთხვევაში. ამიტომ არის, რომ მაქსიმალურად აი მეცენატებმაც შეუძლიათ, რომ მცირე თანხით დაიხმაროთ, რომ ეს ხალხი იქ ადგილზე სხვანაირად დასახლდეს. იქ რო აღდგება სოფლის კლუბი, ეს ნიშნავს იმას, რომ აი კომუნის რაიონში ვიყავი და ყველა სოფელში, სადაც ვკითხულობდი აბრაზე, ხო, ჩავიარე, სულ მახსენდებოდა, რომ 67 წელს ფრანგი ეთნომუსიკოლოგი ივეთ გრიმო და ქართველი უდიდესი ეთნომუსიკოლოგი გრიგო ჩხიკვაძე, რამაზ ჩხიკვაძის მამა, მოგზაურობდნენ და მთელ საქართველოში ჩაწერეს სიმღერები. ყველა სოფელს ყავდა გუნდები. დღეს ამას ვეღარ ვახერხებთ ჩვენ. მარტო რაიონულ ცენტრში შეიძლება იყოს კონკრეტული ანსამბლი. ცეკვის უფრო მეტად, სხვათაშორის. აი, უფრო მეტად არის ცეკვის სიმღერას უფრო ნაკლებად. იცი რა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი როცა ადამიანს ყველაფერი თბილისში არა, თბილისს მიიხედება ამ შემთხვევაში. ცენტრალური ხელისუფლებას და ქალაქის. რაიონებში ჩვენ უნდა მოახერხოთ, რომ მუნიციპალიტეტების დონეზე ახალგაზრდობა დავაინტერესოთ ამ ყველაფრით. ეს შეიძლება იყოს მუსიკალური ნიჭი არ გქონდეს, მაგრამ ტრადიცია შეიძლება სხვანაირად გააცოცხლო და სხვა მიმართულება მისცეს ამ ყველაფერს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დანაშაული იქნება, თუ ჩვენ რაიონულ დონეზე არ მივცემთ საშუალებას მომავალთაობებს, რომ მაქსიმალურად კულტურულად სხვადასხვა მიმართულებით ეს ყველაფერი აუყვანოთ, არ დავტოვოთ ამ შემთხვევაში სუფრის დონეზე, არამედ აუყვანოთ ეს სუფრის აკადემიაც. რასაკვირველია, ამაში თავის თავად მარტო ერთეული ადამიანები ვერ შეძლებენ ამის გაკეთებას. Thank you.
იქნებ ჩული ჩული თუ შაგკით ხო გაგესიზმრება თვიანო Ჩავდივართ ევროპაში, სოფლიო სხვა ქვეყანაში ამ შემთხვევაში. გავდივართ შაბათ-კვირას და ანდრესაც წავუძე განსაკუთრებით, ჩვეულებრივად ესე შაბათ-კვირას ყველა წერტილში რაღაც ხდება. და ეს ყველაფერი პატარა ფესტივალი ჟანრულად ძალიან საინტერესოა, მაგრამ ყველგან არის იქაური ქალაქის, იქაური სოფლის, ქვეყნის რაღაც ისტორია კოლორატი. რატომ არ შეიძლება რომ იგივე ძველ თბილისში მაგალითად ან გასცეს თუ არ არის აუცილებელი რომ ეს გინდა თუ არა რაღაც ტრადიციულად სიძველესთან იყოს დაკავშირებული. გაიტანე თეატრალიზებული გახადე შენი სიმღერაც. რამდენი ადამიანი დაინტერესდება ამით? ახალგაზრდები, ბავშვები, თავის ცხოვრები. მე როცა მივდივარ და მაგალითად ერთ-ერთ უბა ვაჟებს შავებაზე ვაჟეს ძეგლთან მაგალითად შემხვდება რაღაც თეატრალიზებული დადგმა, ეს გარდა იმ მაცხოვრებლებისა, იმ უბნისა და იმ დასახლებისა ძალიან ბევრ წერტილს ასე ვთქვათ ხსნის და აღებს. ერთ-ერთ უბანში არის ჩემ სახლის მახლობლად არის ორი 16 საათიანი კორპუსი, რომელიც არის ხიდებით გადაბმული. სულ უცხო, აი ბოლო წლები არის უცხო რეგიონიდან მიღებენ ახალს, ანუ მათთვის არის საინტერესო. შენ რომ აი ამ ხიდზე რაღაც გააკეთო. ხო. ხო? აი ამიგოთ მაგალითად სუხიშვილების თაკარაქვია, ხო? თუ ისწებია. იქ ფერთფილსი არის. თუ რაღაც წერტილი გაჩნდა. სადღაც სიტყვაზე შეიძლება თქვენ გააკეთოთ. აი აქ, ამ ბაღში მაგალითად, ართულის ბაღში რაღაც ისეც ხალხი მოვა. ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ გარდა ამ ქვეყანაში ჩამოსული ადამიანებისა იქ მაცხოვრებლები ახალგაზრდები შეიკრიბებიან და სხვანაირად შეხედა. ამას მე ვფიქრობ, რომ არ ჭირდება რაღაც განსაკუთრებული ამბები, რა თქმა უნდა, ნიბართვა არის საჭირო და ასე შემდეგ მუნიციპალიტეტი. ყველაფერი ამას ჭირდება სიყვარული. აი ხო, მე შევარ არტოს ბაღში, აი სიყვარულით მაქსიმუმად ვეცადო, რომ გაზაფხული შემოდგომის პერიოდში გაიხსნას პატარა ცეთი წერტილი, სადაც იქნება საზაფხულო კაფე, სადაც მოვალო კახიძე, სადაც მოვალო სადაც მოვა ვიწვე რაჭო რა თქმა უნდა სადაც მოვა სუხიშვილები, სადაც მოვლენ ჩვენი მამების კიბატა თაობა, ოქროს თაობა, მოცეკვავეების და მთელი ისტორიის შემქმნელი ხალხი, რომლებიც პირველ რიგში მართვეს და მე იქ შეკრებილ ხალხს დაილაპარაკება. კიბატა. ანუ ამას ვფიქრობ, რომ არაფერი არ ჭირდება გარდა სიყვარულისა, მონდომებისა და რაღაცა პირველი ნაბიჯებისა, რომელიც ამ ყველაფერს შეკრებს. სწორია და მე მივდივარ ხა იმ დასკვნამდე არა. გვაქვს ესეთი, აი ვეჯახები, მაინც გარკვეულწილად ერთ რამეს. შობელი, რომელმაც უნდა მოიყვანოს სიმღერაზე ან ცეკვაზე ბავშვი, ქართულ ფოლკლორს აზიაროს, ფიქრობს რატო? აი შემდეგ რა ექნება? რა იქნება? აი იმღერა ამან. მე რა იქნება? ვიღაცა იტყვის, ეხა ეგეც არ გამოვიდეს ანზორე კომაიშვილი ან ხო ვიცით ეს დამოკიდებულება. ეს დამოკიდებულება დღეს არ ჩამოყალიბებულა. ეს დამოკიდებულება ჩამოყალიბდა ახლოწარსულიდან და ცუდი დამოკიდებულება. იცით რა ჩვენთან, აი ზოგჯერ რეკავენ და არა, მე კი არ მინდა რომ ჩემი შვილი მოცეკვავე იყოს. ანუ უკვე აპრილში ეთაკილება. ის რომ ეთაკილება ერთია და მეორე ის რომ უკვე აპრილში იცის იმან რომ თავისი შვილი თუ იქნება მოცეკვავე ან მომღერალი, უნდა გაიაროს გაჭირვებული გზა. ეს იმიტომ უნდა გაიაროს, იმიტომ რომ დღეს ფონი
ზოგადი. არის ესეთი. Მე არ გულისხმობ იმას, რომ შენ ჩვენ ხელოვანი ხალხის ოჯახში გავიზარდეთ და ეს იყო საზრდო, როგორც პური და საკვები, ეს იყო სულიერი საზრდო. ჩვენთვის, ჩვენ რო ეს გამოგვაცალონ, ეს ჩვენთვის იგივე იქნება, რომ გამოგვაცალონ ჟანგბადი. ეს ყოველ არის ჩვენთვის საქმე, სამსახური. ხო, ეს არის ჩვენთვის ყოველ. ამას ვერ ახს, როგორც დილი გავდივარ სახლიდან, ვიწყებ სიარულს და ეს არის ბუნებრივი ადამიანის მოცულობა, აი ეს ჩვენთვის. Da, მე მინდა რომ კონსენსუსამდე მივიდეთ. მე შენც და სახელმწიფოც და მეცენატებიც იმაში, რომ უნდა დავანახოთ მომავალ თაობას ღირებულება. დღეს მარტო სულიერი ღირებულებისთვის მომავალი თაობას შობელი არ ზრდის, იმიტომ რომ უკვე წამოვიდა სხვა ღირებულებები. რომელი ღირებულებაც არის ის, რომ შენ რო დიდი იქნები, დედა და მამა ავად რო გეყოლება და შვილი რო გეყოლება, შენ ის უნდა არჩინო. აქ უკვე დგება ეკონომიური საკითხი და ჩვენ იმიტომ წამოვჭერი ის მეცენატორი პატარა მესიჯი და სახელმწიფოს კავშირი, რომ აი ეს აუცილებლად უნდა იყოს. ეს იქ მე და შენ დავანახებთ ჩვენი პროფესიონალიზმით, იმიტომ რომ ჩვენ ხელოვანი ხალხი ვართ და ის რაც უკვე ჩვენ გვეხება, ჩვენთან რომ მოვიდნენ, შენთან რომ მოვიდა, შენ იცი იმას, ჩაუტარებ გულის ოპერაციას ისე, რომ ის იქნება სულიერად ხორციელად ჩამოყალიბებული ხელოვანი. მაგრამ აი იქამდე გზა, რომ ჩემთან და შენთან და ნებისმიერი ამდენი სტუდიები არის, მიშა შენც იცი, ეს როგორც ქორეოგრაფიული, ასევე სასიმღერო და სხვათაშორის სიმღერაში უფრო კარგად გვაქვს საქმე ვიდრე ქორეოგრაფიის სტუდიებში, იმიტომ რომ ყველა კუთხეში გახსნილი არის და დაკარგა ხალხურობა საერთოდ ამ ყველაფერმა და კაციშვილი პატრონი არ არის. სამწუხაროდ ვამბობ, რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგები არიან, არავის არ განვიკითხავ. მესწმის ლექს გალაქტიონი როგორც წერდა, ვერ ეთყოდა ტიციანი, რომ იცი რა, ჩემნაირად დაწერე. არა, მაგრამ არსებობს რაღაცა ტაქტიკა, არსებობს რაღაცა, რაც უნდა არს უნდა იყოს ზღვარი გადაჭარბვის ზედმეტობაში, არ უნდა გამოგვივიდეს და უკვე დაივიწყა ყველაფერი, ეს ყველაფერი და რა გახდა. შობელს უკვე სკეპტიკური განწყობა აქვს იმისთვის, რომ აი მოვა რა, იცეკვეს, იმიტომ რომ ჯამთელად იყო, სკოლიოზი არ კონდეს, ესე იყოს. იმღერებს, იმიტომ რომ სამეგობროში მერე მოხდება და იმღერებს და აქედან რა გამოვა, ჩვენ ვინახავთ და მომავალმა თაობებმა უნდა და ერთი კარგი სიტყვა მიმახსენდება, სიტყვა ბატონი ანზორ ერქომაიშვილის, ეს სხვათაშორის სულ ჩაბეჭდილი მაქვს თავში და არასდროს არ ამოდის რა, თუ გინდა გადაარჩინო შენი ერის კულტურა, სიმღერა იქნება ცეკვა, ეს უნდა ასწავლო მომავალ თაობას. ბავშვი ნახეთან რა ხდება ამ სწავლების დროს, აი ავიღოთ 50 ბავშვი, რომელიც ისწავლა ხალხური სიმღერა, ხო? აქედან ერთიც რომ პროფესიულად გაყვეს ამას, არა როგორც პრაქტიკოსი, შემსრულებელი, მომღერალი, გალობელი, ლოტბარი, რეგენტი, დირიჟორი, ის უკვე იქ ორჯერ მეტს ქმნის მომავალი თაობისთვის. ამიტომ აი ეს მთავარი არის ახლა რა, ამის პოპულარიზება და ძიება ამ ხალხის, ამ ბავშვების, რომლებიც იქნებიან გამორჩეული მოკრიმანჯული იქნება, რომელიც მე მომავალში კიდე გაზრდის. იქნება მოკახურე სიმღერე, კახური აღმოსავლური სიმღერის შემსრულებელი ამ შემთხვევაში, ესე ვეძახითხულა. მოკახური. კი, და თიულური. ანუ ის ერთიც, რომელიც ამას სხვანაირად აღიქვამს და მას შეუძლია რომ ეს სამივე ხმა, ტრადიცია, წინაპრების დანატოვარი და ხედო მომავლისკენ როგორ გადასცეს ეს ყველაფერი ამ ბავშვებს და როგორ ასწავლოს. მე მახსენდება მაგალითად 90-იანი წლები, 91, 12, 13 წელი, როცა საშინელი მდგომარეობა იყო საქართველოში, გაუთავებელი ომიანობა, ხან თბილისში ომი, ხან ქვეყნის მასშტაბით და ასე შემდეგ და ერთადერთი სურვილი იყოს, უმეჩხოებოდნენ ხოლმე ამაჩემის, დედაჩემის, რომ
tu amas ar gaaketebs imgherze ar gaqishve. Kho, anu chemtvis tavari qo ais izava im qinvashi 22 musikalushi. Im sitsiveshi ყველგან ასეთ მდგომარეობა იყო. უშუქობაში ვიჩეკით და ვგალობდით და მღეროდით და ვიცოდით რომ აი ამას ვაკეთებდით, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ეს ჭირდებოდა. ოდესღაც განაცდებოდა. ეს მომენტი ის სტრესი, ბავშვური თვალის დანახული სტრესი, აი სხვანაირად მოდიოდა. ხდა როცა სცენაზე ვიდექით და ფილარმონიაში გავიდოდით და მაშინ უფრო კიდე უფრო როგორ ახერხებ და ეს ხალხი არ ვიცი იმ მომენტში ასეთი კონცერტი იყო, იმიტომ რომ ჩვენც ერთად ბევრჯერ ვიწერდა ხოლმე, მე სასახლეში გავიზარდე პიონერ მაშინ მოსწავლეა დღეს მოსწავლეა ახალგაზრდობის სასახლე, ჩვენ დროს გადაკეცდა უკვე მოსწავლეა ახალგაზრდობის სასახლე და აი მართვე ეს ბიჭები, ნუ ეხა შენი მეგობრები, ჩემი მეგობრები არიან მართვედან უამრავი ბიჭები, რომელთანაც მეგობრობდა აქედან მივესალმები, ყველას ვერ ჩამოვთვლი. ერთ-ერთ ვიდეოს გავიხსენებ, სადაც გონაშვილი მღერის სიმღერას მართვედგას უკან და პატარა დათო დღეს ჩვენი მეგობარი, არაჩვეულებრივი შემსრულებელი მუსიკოსი დათო შანიძე დგას და დირიჟორობს და ჰამლეტ გონაშვილიც ეხა ის ნახელა სტიმულია თავის ადამიანისთვის, რომელსაც ეს უკვე სხვანაირად ლაგდება შენშინაგან განცხობა, შინაგან მდგომარეობა, ყველაფერი მოქმედებს. დღეს თითქოს ყველაფერი აეწყო, ყველაფერი გვაქვს, სუპერმარკეტები გვაქვს, ზუსტად ისეთი მიშა შენ ხარ შეგეშლება, ჩვენ რო უცხოეთში დავდიოდით, ჩვენი მამები რო დადიოდნენ და შეიძლება რა ვიცი ინდროინდელი ლევიშცი რო ჯერ არის, ხო არიცოდნენ, შეიძლება ჩვენთვის ეს არისო რაღაცა კამფეტები რო კამფეტები და რაღაცა, მაგრამ იცი რა, დღეს მოვიდა ეს ყველაფერი, ყველაფერი იყიდება, ხარს გარკვეულწილად გაუჩნდა ფული, მაგრამ დაუკარგეთ რა შემართება. აი ამ ყველაფრის, ამის შენარჩუნება, ეს იგივეა ვაზი რო გაჭეხე, გაჭეხე ვაზი. აღარ გეკრება ღვინო იტყვი რო სხვისგან ვიყიდი. კაი იყიდი, მაგრამ შენ ხო კარგავ იმ კულტურას კარგავ. ზუსტად ქართული ვაზივით არის ჩვენი ხელოვნება. ამის გაჭეხვა არ შეიძლება ქართული სიმღერის ცეკვის და მე ვერასოდ არასდროს არ წარმომიდგენია ქართული სიმღერა და ქართული ქორეოგრაფია რო დავყო ერთმანეთისგან და რატო? იმიტომ რომ უძველესი ქართული მოძრაობა, ქართული ცეკვა ყველა ფერხული სრულდებოდა სიმღერის თანხლებით და თვითონვე მოცეკვა. ეს არის ისეთი მომენტი, როცა თან რა არის თავი რომ ვერ შეაღწია მაინც გლობალიზაცია. ხო, ახლა არა ისე წინ არის მიშო, ეს ისე წინ არის, ეს ამ აი რა, ეს კულტურა ჩვენი სასიმღერო საცეკვაო, ეს ქორეოგრაფი იმ დონემდე წინ არის, რომ ჯერ გლობალიზაცია ვერ დაეწია. იმიტომ რომ ანალოგი არ არის, თორე ჩვენ კი არა, სოფლიო ამას გადაასწრებდა. ჯერ ვერ მოხდა ის, რომ გაცვეთის სიტყვებია შეიძლება გურული და ჯაზი. აი გურული რო ჯაზი მართლა ღერო და საერთოდ შეგნება არ ქონდა იმისი, რომ რითმული ნახაზები, როცა ჩვენ სიმღერებში არის, ხო, დასავლურ სიმღერებში, გურულ პოლიფონიაში, საერთოდ სად არის, ხო? ანუ ეს არის ამ ყველაფერს მოიცავს. თავიდან ზუსტად ეგ არის, აკორდები, ინტერვალები, იქ ჰარმონიული ნაწილი. ამიტომ გლობალიზაციას არ უნდა შეგვეშინდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ აქ სადღაც და ჯერ ვერ დაეწია. გლობალიზაციას ხო? ხო, თავისთავად მე სულ მოგზაურობ, კი იცი, და შენ სულ მოგზაურობ და მე კიდე წარმატებებს გისურვებ და ბევრი მოგზაურებ და ბევრ სოფლიოს, ბევრ ქვეყანას გააცნობ აი იმ ჭეშმარიტ ქართულ პროფესიონალურ სიმღერას. თავი რა არის, რომ ევროპაში, სოფლიოში, ამერიკის ყველა კონტინენტზე ამ შემთხვევაში, ხო, ახლა განსაკუთრებით ის პერიოდი, როცა უნდათ ძველი, უნდათ ისევ სიძველე, ეძიონ, ნახონ ისეთი ქვეყნები, ისეთი კულტურა, ისეთი მუსიკალური თუ ქორეოგრაფიული თუ სხვა მიმართულებები, ისეთი განძი, რომელსაც ინახავს კონკრეტული ქვეყანა, როგორც არის საქართველო, მაგალითად. ეს აინტერესებს ხალხს. ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მაქსიმალურად, ვეცადოთ რომ ბავშვები ჩავთვლოთ ამ ყველაფერში, შევინარჩუნოთ და თუ ახალს გავაკეთებთ, ის ძველი არ დავაზიანოთ. მუსიკალურად,
დადგმით, ილეთით, სამღერით და ასე შემდეგ. Ამიტომ ყველაფერს მივესალმები ახალს, განახლებულს, საწყისიდან წარმოქმნილ. Ესე ვითარდებოდა, ხო? ის გუგულის სიმღერაც ასე განვითარდა. სუფრებზე. ხომაიშვილების, ზერზენიშვილების, ხომაიშვილების იმის ვარიანტი, ესე ვითარდება. Imatma უკეთესი რაღაც ჩაახვიეს, ამათმა სხვანაირი აკორდი დასვეს. Ასე განვითარდა. Ამიტომ ეს კულტურა ცოცხალი დღესაც. Არა აქ ამას ამ შემთხვევაში მშობლები ტრაქტორით შევდივარ მე. Ბოლბოლ ტრაქტორზე ვიმღერებ რა. ხო, იტა გავატა. იქ უნდა და იქ იმას ვიმღერებ. ხალისობდე. მე ის მიზური ნაბუს ცხრა ტრაქტორი ვერ შეასრულებს ერთად და ასე შემდეგ. თავის თავად. მაგრამ ეს რიტუალები არსებობდა და არის და აქამდე მოგვიტანა ამ რიტუალებმა ეს ყველაფერი. მე მაკვანეთზეც შემიძლია ბევრი რამე ვისაუბრო, იმიტომ რომ არ არის ჩემგან შორს ეს ქალაქი რამე თუ დედა ჩემის მხრიდან მე ვარ მაკვანეთიდან ზუსტად იმ სოფლიდან საიდანაც ბატონი ანზორ ერქომაიშვილი არის მამითაც გურული ვარ ოღონდ ეს უკვე ლანჩხუთიდან ჩოხატაურის რაიონი ციფნაგვარიდან და ეს ვიცი და იქ ხედავ ერქომაიშვილების გვარი მაკვანეთში არის სხვათაშორის ბატონი ვანო ჩხარტიშვილიც და იქ ანუ ჩემი ნათესავები და სხვათაშორის როგორც ამბობენ რაღაცა სათხილის რაღაცა პატარა დაუტოვებია ბებიაჩებს და ბაბუაჩებს ანუ ჩემი წილი პატარა ჩემთვის და ძალიან მიხარია ყოველი ჩასვლა ოზურგეთის რაიონი არის მაკვანეთი ვინც არის ის იქ ყოფნა და იქ აი მართლა კულტურა არის მართლა ფენომენალური ხალხი არიან და მართლა ფოლკლორი არის თვითონ სიტყვა არის მიშე ფოლკლორი იქ ახეთში ასევე თიულეთშიც ასევე თითოეული მათთან შეხება არის უკვე წარმოქმნილი რაღაცა დიდი კულტურის რა ქვია აი ის წამოვა ციდან რაღაცა დიდი ნაწილი ქვის აი რაღაცა დიდი კულტურა არის მათში ან ყველაფერში Să tu rupai, Gabriel.
Mișo, ძალიან დიდი მადლობა. Რომ მოხვედი, გვესტუმრე, არ დაზოგე თავი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებული ხარ, მე შენ წარმატებებს გისურვებ. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი ფოცხიშვილს, ძალიან დიდი მადლობა ქართულ ტევეს, რომელმაც მოგცა ეს საშუალება, ეს პლაცდარმი, რომ ვისაუბროთ ქართულ ხელოვნებაზე, ქართულ ქორეოგრაფიაზე, ქართულ ფოლკლორზე, ქართულ სიმღერაზე და ორმა ადამიანმა მაინც რომ უყუროს და გაიაზროს ის ყველაფერი, რაც ჩვენ მოვიტანეთ აქამდე, ჩვენმა მამებმა მოიტანეს აქამდე და ჩვენ დღეს ვაგრძელებთ, სისხლით ვაგრძელებთ ამ ყველაფერს. Მე ნამდვილად დასამადლებლად არ ვამბობ ამას არავისთვის ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ სისხლით ვაგრძელებთ ამ ყველაფერს. Amatmat sta momolno taubamat sheigznos is siskhli is emotsia is sulireba jigari ar dakargon da gamochteba is gzebi ro kidev da kidev ava ეს ჩვენი გულის ტკივილი და ეს ჩვენი გულის აი ეს ფანცქალით მოტანილი და ეს რუდუნებით აქამდე. Მიშო, ძალიან დიდი მადლობა. Მიშო, მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ ტელევიზიას, რა თქმა უნდა, ბატონ გელოდის უსურვებ ჯანმრთელობას პირველ რიგში. ჯანმრთელობა და მისი გაზრდილებით, აი დიდი თაობებით და დიდი საქმით, რა თქმა უნდა, თქვენ და ის ხაროს დარწმუნებული ვარ და ამითხარობს ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ჩვენ უნდა განვაგრძელოთ ჩვენი მოვალეობისთვის აგრძელოს იმავლის გაკეთება, რომ ეროვნული კულტურა, ისე როგორც ჩვენმა მამებმა ჩადეს, განამტკიცეს რთულ პერიოდებში, ხო თან როგორი გარდამავალი პერიოდები იყო, რაღაც პოლიტიკურად ისე ქვეყნები ასეთი სხვა არ დაეცნენ აქამდე. Ყველაფერი ეს მოითხოვს უდიდეს თავდადებას, მართლა სისხლით ბრძოლას და ასე უნდა გაგრძელდეს ბოლოში. გაიხარე მიშო, ჩემი სტუმარი იყო მიშო ჯავახიშვილი, სახელმწიფო ფოლკლორული ანზორ ერქომაიშვილი სახელობის ანსამ მართვეს სამხატვრო ხელმძღვანელი. დაგემშვიდობები ძუფოს ტელემაყურებელო, მომავალ შეხვედრამდე.